ოპოზიციონერს გზის გადაკეტვას ედავება. მანამდე მოსამართლემ ნათია ძიძიგურს სიტყვიერი გაფრთხილება მისცა. აქტივისტი პოლიციამ დაკავების შემდეგ სექსუალურად შეავიწროვა, თუმცა ამ ხილებას ამ დრომდე არ მოჰყოლია რეაგირება. სასამართლოში ხატია სამხარაძე მუშაობს, ის აგრძელებს საუბარს დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნამდვილად ნათია ძიძიგურთან დაკავშირებით მოსამართლემ მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლა, თუმცა როგორც ის და მისი ადვოკატი აცხადებენ, ესეც არის უსამართლო გადაწყვეტილება, ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ჯარიმა ნათია ძიძიგურის წინააღმდეგ არ გამოყენებულა, ისინი მაინც ფიქრობენ, რომ ეს იყო ძალიან უსამართლო გადაწყვეტილება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ნათია ძიძიგური სწორედ ის ადამიანია, რომელიც მათ შორის ფორმულას პირდაპირ ეთერში საუბრობდა მის მიმართ სექსუალურ შევიწროვებაზე დაკავების პროცესში და როგორც თავად დაგვიდასტურა, ამასთან დაკავშირებით სურდა, რომ მიეწოდებინა ინფორმაცია მოსამართლისათვის, თუმცა მან არ მოусმინა. გარდა ამისა, ასევე მოწმის ჩვენებასთან დაკავშირებითაც მოვისმინეთ ჩვენ მისი შეფასება. მოწმე ამბობდა, რომ ნათია ძიძიგური უმისამართოდ გამოირჩეოდა შეურაცხყოფელი განცხადებებითა და სიტყვიერი შეურაცხყოფით, თუმცა ძიძიგური აცხადებს, რომ ეს არის დეზინფორმაცია და არსებობს ფაქტობრივი შეცდომები მათ შორის ამ მოწმის ჩვენებაში. ადმინისტრაციული წესით მხოლოდ ჩემი დაკავება მიმყოფებოდი მელიქიშვილის გამზირზე ტროტუარზე, რადგანაც შევნიშნე დაკავების მანქანა, საიდანაც მიყავდათ ერთ-ერთი დაკავებული ბიჭი, კისერში უჭერდნენ, აღშობდნენ და უბრალოდ ჩემი მხრიდან მოწოდება იყო პოლიციისადმი, რომ არ დაეკავებინათ. ამ დროს მწყდა ერთ-ერთი პოლიციელი მაგინებდა სიტყვარ შეურაცხყოფას მაყენებდა და სხვა პოლიციელებს მოუწოდებდა ჩემი დაკავებისკენ. დღეს მქონდა სასამართლო, მოსამართლემ დამნაშავედ მცნო, თუმცა სიტყვიერი შენიშვნის საფუძველზე ჯარიმა არ დამაკისრა. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს არ ჰქონდათ ჩემი მისამართით არანაირი მტკიცებულება, რომ მე რამე კანონი დავარღვიე, ან რომელიმე პოლიციელს ვაგინებდი, სიტყვიერ შეურაცხყოფას ვაყენებდი. მეტიც ცრუ მოწმე მომიყვანეს, რომელიც ამბობდა, რომ ჩემი დამკავებელი პირი იყო, თუმცა ის განყოფილებაშიც კი არ იმყოფებოდა, არათუ მონაწილეობდა ჩემს დაკავებაში, ჩემს დაკავებაში მონაწილეობაც კი არ მიუღია მას. მე დამაკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროს კაცმა თანამშრომლებმა, რომელიც იყვნენ შავ ფორმაში ჩაცმულები და ერთად ნიღბები. სექსუალური შევიწროების ფაქტით საერთოდ არ დაინტერესდა მოსამართლემ არ დაუკმაყოფილა შემოდგომლობები მოწმეების დაკითხვასთან დაკავშირებით. ადამიანები, ვინც უშუალოდ ესწრებოდნენ დაკავების პროცესს, ისინი არ დაიკითხნენ. დაიკითხა ერთი მოწმე პოლიციელი, რომელიც საერთოდ იქ არ ყოფილა და რეალურად სრულ ჩვენება მისცა იმ ადამიანმა. ქალი პოლიციელი საერთოდ არ ყოფილა და ქალმა პოლიციელმა თქვა, რომ უშუალოდ მე დავაკავებო და იქ ვიყავი, მონაწილეობას ვიღებდიო, რაც იყო სრული სიცრუე და ჩვენს მიერ წარდგენილი ვიდეო მასალებით ეს უტყუარად დასტურდება. მიუხედავად იმისა, რომ შენიშვნა გამოიყენა მოსამართლემ, მაინც გამტყუნდა ნათია ძიძიგური იმაში, რაც ედებოდა ბრალად. ანუ თითქოს მან შეიგინა უმისამართოდ და წინააღმდება გაუწია პოლიციას. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ შენიშვნა გამოიყენა, ეს მაინც არ ათავისუფლებს მოსამართლეს იმ პასუხისმგებლობისგან, რომ მან მიიღო უკანონო გადაწყვეტილება. ასევე გრძელდება ადამიანების შერჩევა პოლიტიკური ნიშნით, ზუსტად ამ წუთებში მიმდინარეობს ნანა მალაშხიას პროცესი, მასაც ასევე გზის გადაკეტვას ედავებიან. ჩვენ შესვლამდე სტომათა დარბაზში შესვლამდე ცხადია მოვისმინეთ ნანა მალაშხიას და მისი ადვოკატის კომენტარები. ისინი ამ გადაწყვეტილებას რასაკვირველია მიიჩნევენ უსამართლოდ და ფიქრობენ, რომ ეს არის პოლიტიკური ნიშნით დევნა, დაშინება და ადამიანებზე ზეწოლა, რომ ისინი აღარ გამოვიდნენ შემდგომ აქციებზე. ნანა მალაშხიამ როგორც თავად მოგვაწოდა ინფორმაცია, ეს პროცესი უფრო ადრე უნდა გამართულიყო, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ მომდევნო აქციების დროს, მომდევნო აქციების პარალელურად მას დაუზიანდა ცხვირი ჰქონდა გატეხილი და ახლაც აღინიშნება დაზიანებები. აქედან გამომდინარე გადაიდო პროცესი საბოლოო ჯამში მის მოლოდინებზე რომ ვისაუბროთ, ამ უსამართლო სასამართლოს პირობებში როგორც თავად ადასტურებს. არ აქვს ობიექტური გადაწყვეტილების მოლოდინი, თუმცა აცხადებს, რომ ახლა ჩვენი ქვეყანა არის ისეთ მნიშვნელოვან ბრძოლაში, სადაც ყველა გადაწყვეტილება, რომელიც ნებისმიერი მოსამართლის მიერ იქნება გამოტანილი, არის აბსოლუტურად უადგილო და უსაქმო. საქმე აღძრეს გზის გადაკეტვასთან დაკავშირებით, რომელიც ეს პროცესი უნდა ჩატარებულიყო 29 ნოემბერს, მაგრამ როდესაც ცხვირი დამიზიანეს სპეცნაზელებმა, სამართალ დამრღვევებმა, იმის მერე გადაიდო და 5 დეკემბერს ჩაინიშნა დღეს. ქვეყანაში მიმდინარეობს პოლიტიკური რეპრესიები, რომელიც დაანონსა ივანიშვილმა, მაგრამ ფართომასშტაბიანი გახდა და დაჩქარდა ეს პროცესი სახალხო წინააღმდეგობის შემდეგ, იმ წინააღმდეგობისა, რომელიც როგორც ჩანს წყობიდან გამოიყვანა ხელისუფლება, ეს რუსული რეჟიმი, უფრო სწორედ დე ფაქტო ხელისუფლება და
ბრძოლა გაგრძელდება აუცილებლად. ეს მხოლოდ მოტივაციას მაძლევს მე და არანაირი უკან დახევა არ იქნება. რა თქმა უნდა, ეს არის სრული აბსურდი და სამართლებრივი ნონსენსი. მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც საქმეში არ არის წარმოდგენილი არც ერთი მტკიცებულება, ხოლო ჩვენი მხრიდან ჩადებული იქნება სწორედ დღეს ვიდეო მასალა, რომელიც მიუთითებს თუ რამდენი 1000 ადამიანი იყო გზის გადაკეტვის პროცესში ადგილზე. ჩვენ ველოდებით, როდის დასრულდება ნანა მალაშხიას პროცესი და ცხადია ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით მივაწვით ინფორმაციას საზოგადოებას თუ რა გადაწყვეტილება იქნება გამოცხადებული. მე ასევე შევხსენებთ იმასაც, რომ დღესვე თამარ ზერეკიძის პროცესი იყო, რომელსაც ასევე სანაპიროს გადაკეტვას ედავებოდნენ. ზერეკიძის შემთხვევაში გამოყენებული იქნა 500 ლარის ჯარიმა 500 ლარის ოდენობით. საბოლოო ჯამში რომ შევაფასოთ ეს პროცესები, ყველა მათგანი აცხადებს, რომ ნებისმიერი ეს გადაწყვეტილება არის აბსოლუტურად არასამართლიანი და უკანონო. ხატია სამხარაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მადლობა. ადვოკატი ადასტურებს, რომ ნიკა გვარამია დაკავების დროს ძალადობის გამო გაითიშა.